Ceva ubrado Villa Baracco. Ara ușaus ho. Villa Baracco. Ubrado ცოტა მიჭირს. Ara ძროს ყოფილვარ კარგი მოსაუბრე. Ubrado რაღაცების შენახვა ჩემ თვის უფრო მომწონს. Მოკლედ. Ხშირად როდესაც რაღაცაებს ითქო, ან რაღაც შეკითხვა გიჩნდება. პასუხი ყოველთვის არ მოიძებნება. შეგიძლია უსასრულოდ დასვა კითხვები, მაგრამ პასუხს ყოველთვის ვერ მოისმენ. ჩემი ლაპარაკი გესმით? ხმა გესმით? Adiós. Goyke. Saída de suave, ¿qué va a hacer? Hacebi ხდება თავისით, შეიძლება ჩვენ არაფრის გაკეთებაც არ მოგვიწიოს. Უბრალოდ ჩვენ გვირჩევნია რომ ჩვენ ვახდებით. თითქოს მსოფლიო მასშტაბის გადაწყვეტილებებს ვიღებდეთ რა სისულელი. Კიდე გაიგოთ მე რას ვუწყობ. Ცით მე მგონი ჩვენ იმდენი ხანია ყველაფერს არასწორად ვაკეთებთ, რომ მგონია რომ ეს ჩვეულებრივია და ასეც უნდა იყოს. არის ერთი ბერძნული სიტყვა. სკოლაში ვისწავლე. იმან მასწავლე. უბრალოდ მე მგონი მოვისმინა მისგან ეს სიტყვა, რომ ესწავლა მეცოდინებოდა და გეკვირით რა იყო ასე არა. ხშირად ვერ ვიგებდი პირიდან რა სიტყვები არ მოსდიოდა. ძალიან ჭკვიანი. ძალიან. საჯარო სკოლაში ასწავლე. ის ერთ-ერთი პირველი მოსწავლე ვიყავ. ჩვენი კლასის უმ ექსკურსიებზე დაყავდა მუზეუმებში და ათასაკებს. გაგიკვირდებათ და ესეთ ერთ-ერთ ექსკურსიაზე ჩემი შებმა დაიწყო. ხო, იმ ასწავლებმა რომელმაც ოკეანარიუმში წამოყვანა ექსკურსიაზე. არ ვიცოდი რას მიპირებდა. უფრო სწორედ კი მხვდებოდი, მაგრამ 13 წლის ვიყავი და ერთხელ სკოლაში მეშვიდე კლასში თემა დაგვაწერინეს იმ გინდათ გამოვიდეთ სკოლას რომ დაამთავრებთო. სტანდარტული მარაზმი ყველა ბავშვს რომ აწერინებენ ხოლმე სკოლაში. ამდენი პროფესიიდან რატომღაც მარინისტული ბიოლოგია აღირჩი. იმიტომ რომ მწყარი. ყოველთვის უზარმაზარ აკვარიუმთანი, რომელშიც ვიგენი ჩემთან ძალიან ახლოს დაცურავს. უცებ უკნიდან ვიღაც მომდება. ხელები მომიჭირა და აკვარიუმი შუშას ისევ მაჭირა, რომ მე ხარ გაგიძინე. დექინასი და უკან ვერ ტრიალდები. თან გაშტერებული მხურების ვიგენს, რომელიც წინ და უკან დასრიალებდა ჩემ წინ შლამი და დასრიალებდა და თავზე დამტრიალდა. Арастрос გამიწებია ის გრძნობა. მისი წონა ჩემს თანზე და სვიგენი, რომელიც ჩემ წინ დასრიალა. ბავშვის შეშინება ადვილია არა? იმ ექსკურსიის მერე სახლში მანქანით წამიყვანა. დიდხანს ველოდეთ мама ჩემს სკოლაში. აგვიანებდა. ბოლოს მითხრა თუ გინდა მე წამიყვანო. ხო, ასე მითხრა თუ გინდაო. შინალი დღესავით მახსოვს მანქანაში რაღაც მუსიკა ქონდა ჩართული, ასე მითხრა ბილი ჰოლიდეიაო. რაღაც იმაგოდეთ კიდეც ბილი ჰოლიდეის. ცოტა სევდიანი ხარ. მართალია სულ ვიცი, მაგრამ სევდიანი ხარ და ეს მოწონს. რა გულისხმობ? ხომ ეს 13 წლის გოგოს. ასეთი სიროა, არ უნდა უთხრათ, რომ სიცოცხლის ბოლომდე შენი გახდე. ნამდვილად არ ვაჭარბი, არაფერს და არც ვიკოდი.
Gonia tes ad chemi carni, me bis brali ego ani si vedo pili san rai me gita vegeti smagrama. Ori ve shim kola shi spes. Chuen bravo t mok zonda. Ah, sos, skoli shi sve me bes. Is kabine chi chuma chem bari vich. Sul ramo deri me zami ti chahu tabi me bim vegeti. Kocni vi tertmanic. Medi arape. Gavigerom skoli den zasu. Šem tko je? Ol finika še anem se ljudi. Ertet mam divar nam itkra. Ara nam dula tvasus. Divar nije. Pra sam kuharu aro tkven mama s cale doma. A nam deno bada tova ara. Mi smeri ato. Ertih mi skar. Samkaro čem peliko mu matku mi da menevci. A mi smere bevri se ti ravaca mohtari si mogola cari. An čirde bat kveni panacu. Pehev zrbi. Rogor gamo ti pane se šo. Rogor gamo ti ne šo. Rogor gamo ti es sahni da dej da čeho sa cobre blad kadar. Nac nobi ja. Čeli da nori cvi šente. Kod si kna mama mi se skoval snimali. Cere mi mi cere. Igre me mi pasuka. Strava tkra. Hom šeli cilja upravo od kamigo. Ara mi ma pati jo gdje, ara kamigo. Kari rom čujem še tak veba i srca laši. Rom izga nara prsmitko. Arc pa mi sade rame. Subralo od tkove tu cina. Da gdje ari knego da ih ne vzhoda. Kuda treba ma nic dajit po bavšu. Šemdek, ertkada ertka gunda še kodrili potavšu. Sastom roznome ritvitom da buđavša, kalak izgare ubač. Suvar da mene, to da mec. Medzalijen še vica.
Oh, Armas.
Amici, il festival è da solo e via, poi lo stesso.